Patriarchostan, Arsebuli, Ahalgazatuli, Muzraovis, Davitian, Hamzanelik, Otesanate, Tilam Stobisa, Kotem, Talent, Dimat Lobarum, Hart, 20 studies to Mari. Well, treatment my Saginishneva, Ujahisit Mindistat Swistreda, Aristagic Milhonis Debis, or Damonis Debis Sursus, Saubari, Rom Taguanazo, Tret Transmark Rebels, Mogu, what Turaris, Holdagic Mil. Eu sunt mult mai smart cu rebels, când eu sunt mult mai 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 Uprom maștaburia, maștabila gamom dinare, rustavul is gamzirzi, da gegmili, schoda schohonisie bebi, tormet sa, zugum, so bebi da izgleda, rustavul is redisom, mi debare teritorii, da pilarmonis, mi debare teritorii, da sada sušolo ce igri bebi, guarebi, holotana ce nimu sa hleba, ce igri bebi, redisom tanda, nu e tat holani, gada abiza, hapis. Ținem zgolubit, holot în actul șobli, s-a zgolubit în schatis. Când am zanit, am avut ba cașuri, se clesi, s-a zramde, s-a dat aulenili, ikneba, ale, am avut de visat misiunile, irvan, am avut ramde în miateul episcoposi a gaulens, a se ve, a gheg miliaris, rom, dailot, s-a bravo șvilieni, ojahebi, ekusișvili, s-a zgau, s-a mitor, manam de mohtau pe Sami băși, tehnicazi, pe mibrizande, pe da, se rotcă, sa polta, sa zaimu, ciuste da, și mirabil, nu ați leu, tunca, amazgarda, teli, sa ca tot maștab, tot ca sam de ojahi, ce aș ciua, sam dres. Da, pe uriaris, ca de dauz, tot i se te ojahi, bi vinț, didihani, așa i zleba, im popeba, corține bași, magram, da, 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 gurgine, da, gurgine, simbolul ăsta, ăla se cneba, ăla se gurgine, romeli s-a învins, mate specialul ăsta, da, am zadat, da, problema am zadat, da, este... Aba, când am zis, cu ele bicarii în maciori, și să zicem, da, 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 ძველი არქივებიდან, ოჯახებიდან ამოღებული ტრადიციული ოჯახების ფოტოსურათების გამოფენა, რომელიც ამის ზოშივე იქნება გამართული და აუცილებელი ეს მინდა კიდე ერთხელ მოუწოდო და თქვა, რომ ყველა მონაწილეს მსოლობაში მონაწილეს გადაეცემოთ პატრიარქის დალოცვის ფურცელი, ოჯახის დალოცვის ფურცელი და ურიგდებათ ხატები და მიიღებენ ესე ვთქვათ სამახსოვროდ საქართველოს ეკლესიიდან ამ სიწმინდეების შესახებ ინფორმაციასაც და მცირე ხატებსაც. Საინტერესოა ეს პროცესი მხოლოდ გაივლის რუსთაველის გამზირზე ხატებით თუ თქვათ იქნება რაღაცა გარკვეული ადგილები სადაც რადგან საზეიმო და სადღესასწაულო დღე არის ეს იქნება რაღაცა ტიპის ღონისძიებებიც. Ну ფაქტიურად ჩვენ სანაცვლოდ დაიწყება რა თქმა უნდა მანამდე იქნება მცირე შემოქმედებითი ნომრები თუმცა ამაზე აქცენტი არ აქვს სამუშაო დღე მაინც და შესაბამისად როგორც ჩვენ ამ დღის აღნიშვნას უწევთ ორგანიზებას ასევე ვთხილებით სხვა მოქალაქეების ესე ვთქვა შეუფერხებელ გადაადგილებას იმიტომ რომ პარალიზება არ გამოიწვიოს ამ ქალაქის და რაც შეიძლება გვინდა რომ მოკლედ და ეფექტურად გამოხდეს. Ანუ სლოობის სახე იქნება. Სლოობის სახით ძირითადად სლოობის სახე იქნება. ეს იქნება და ხაზი მინდა გავუსვა წელს უპრეცედენტო რაოდენობის დაახლოებით 3-დან 5000-მდე სხვადასხვა ანსამბლის პატარა ახალგაზრდა მონაწილეები იქნებიან ეროვნულ სამოსებში. Დაახლოებით ეს არის 50 ანსამბლი, რომელიც თბილისში მოღვაწეობს და ყველამ გამოთქვა და მადლობა მინდა ყველას გადაუხადო მათ ჩვენი სახელით, რომელმაც გამოთქვა სურვილი, რომ ეროვნულ სამოსში ამ დღეს შემოვერთებიან
ჩვენი ესე ოჯახის სიწმინდის დღეს. საერთოდ ახალი ანსამბლია თუ ოცნებები ქვია პატრიარქის ნათლულები. მაია მიქაბერიძე ხელმძღვანელობს, ალბათ ჩართულები არიან. კი, ნათლულები ის ხალხი შეიგრებებიან ქაშვეთთან, რომლებიც იქნებიან თეთრი სამოსით ყველანი, ესეც თავის იესახეს მიცემს ამ სწავლობას და ესე რომ ვთქვათ, მე ძალიან ლამაზი და კარგი დღელუდება ჩვენს მოსახლეობასაც. ეპარქიები რამდენად არიან? სხვა და რეგიონებიდან ფაქტ თუ ჩამოვლენ? ყველა ეპარქია არის ინფორმირებული და მზადყოფნა გამოთქვა ძალიან ბევრმა, როგორც ეპარქიამ, ეპარქიის მრევლმა და ჩვენი საორგანიზაციო ჯგუფის ინფორმაციით ვიცით, რომ ძალიან ბევრი ადამიანი აპირებს ეპარქიიდანაც ჩამოსვლას. თავიანთი ძალებით, ეპარქიის რესურსებითაც და ამ დღეს ხანაერი, ასე ვთქვათ, იერსახე კიდე მიეცემა აღნიშნული მასშტაბის გათვალისწინებით. კიდევ ერთხელ რომ შევახსენოთ მაყურებელს, ვინც ახლავე ყველანი ვიკრიბებით რედისონის მიმდებარე ტერიტორიაზე და 12 საათისთვის ჩვენ დავუწყებთ საზეიმო მსვლელობას, შემდეგ ქაშვეთთან შემოგვერთება მრევლი და სამღვდელოება, რომელიც უშუალოდ დილიდან აღავლეს ამაღლების წირვას და მისი უწმინესობა წირვის შემდეგ სამებაში, როცა სადაც დამთავრდება სულობა, დალოცავს ყველა მონაწილეს და ამით კიდე ერთხელ აღნიშნავთ საზეიმო დღესასწაულის დასრულებას. დიდი მადლობა, გიოცავთ თქვენ წინასწარ ამ მართლაც უმნიშვნელოვანეს დღესასწაულს მართლმადიდებელ ეკლესიაში და ასევე მე ვიტყოდი ჩვენი ქვეყნის უახლეს ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან წამოწყებას, მისი უწმინდესობის კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვაკურთხევით უკვე ზუსტად არ მახსოვს, მერამდენე წელია იმართება, ზუსტად ვიცით, მეხუთე წელია და საკმაოდ ისეთი შეიძლება ითქვას, აი ამ მცირე დროში სიყვარული და რაღაცნაირად სიხარული დობა დაიმსახურა საზოგადოების მხრიდან და როგორც თქვენ თქვით, უფრო და უფრო იზრდება მასშტაბები და მსურველები მეტნიარიან ამ ღონისძიებაში მიიღონ მონაწილეობა. სწორედ 17 მაისს დაგეგმილ ღონისძიებასთან დაკავშირებით საუბრობდი სტუმართან ერთად. საქართველოს საპატრიარქოსთან არსებული ახალგაზრდული მოძრაობა დავითიანის დამფუძნებელი ხელმძღვანელი ბატონ კოტე სვანაძე გახლავთ ჩვენი გადაცემის სტუმარი. განაგზავნოთ გადაცემა.